ჯინ შაჰინი საქართველოში ვიზიტისა და მოლაპარაკებების დეტალებს ასაჯაროებს. გავლენიანი ამერიკელი სენატორი აქცენტირებულად ყვება ქვეყნის ფორმალურ მართვალთან დახურულ კარს მიღმა გამართული აუდიენციის შესახებ, სადაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი ვიძენა ივანიშვილის არაფორმალური გავლენები და ჩრდილოვანი მართველობა იყო. რა უპასუხა პრემიერ-მინისტრმა ქვეყნის დიდი ხნის მეგობარ სენატორს, შაჰინი არ აკონკრეტებს, თუმცა ხაზგასმით ამბობს, რომ მთავარი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფოსთვის ოლიგარქიული რეჟიმის მართული ქვეყანა მიუღებელია. თათია წოწონავა გვერდდება პირდაპირ ეთერში, ახლა და მასთან განვაგდობთ საუბარს. თათია, იყო თუ არა დახურულ კარს მიღმა საუბარი ქართული ოცნების ანტიდასალურ კამპანიაზე, როგორ აფასებს და რას პასუხობს მართულ გუნდს სენატორი შაჰინი? დახურულ კარს მიღმა შეხვედრებზე ერთ-ერთი მთავარი განხსახილველი საკითხი სავარაუდოდ იყოს სწორედ ხელისუფლების ანტიდასალური პროპაგანდა, ვინაიდან გავლენიანი სენატორი ძალიან დეტალურად არის ინფორმირებული იმ განცხადებებზე, რომელსაც ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ვისმენთ ქართული ოცნების მხრიდან, რომელიც თავიდან ბოლომდე ემსახურება დასავლეთის დისკრედიტაციას. სენატორ შაჰინს კიდევ ერთხელ მოუწია იმის მტკიცება, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ნამდვილად არ არის ის ქვეყანა, რომელსაც სურს საქართველოს ომში ჩართვა. ეს არის ძალიან დიდი ტყუილი, რომელიც ხელისუფლებამ თავისი მიზნების განსახორციელებლად მოიგონა და შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატები არის ის მთავარი ქვეყანა, რომელიც საქართველოს გვერდით უკვე 30 წელია დგას. რთულად წარმოსათქმელი სიტყვის მიუხედავად, საქართველოს დიდმა მეგობარმა ხელისუფლებას მაინც გააგებინა, ვინ არის ამ ქვეყანაში ერთადერთი ოლიგარქი. ვიძინა ივანიშვილის არაფორმალური მართველობა პრემიერ-მინისტრთან დახურულ კარს მიღმა საუბრისას განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. ვიზიტის დასასრულ სენატორმა შაჰინმა ვრცელი ინტერვიუ რადიო თავისუფლებას მისცა, სადაც ოლიგარქიულ მართველობაზე საუბრისას ნიკა გვარამიას პატიმრობასაც შეეხო. ჩვენ წამოჭერით ბიძინა ივანიშვილის საკითხი დეოლიგარქიზაციის მოთხოვნის კონტექსტში, როგორც იმ 12 პრინციპის ნაწილი. ასევე მედიის თავისუფლება და ადამიანის უფლებები არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და წარმოადგენენ იმ პირობების ნაწილს, რომელთა მოგვარებასაც ევროკავშირის თხოვს საქართველოს. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა გაიაზრონ, რომ თუკი დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრობ, ოპონენტები ციხეში არ უნდა ჩასვა და ჟურნალისტები ციხეში არ უნდა ჩასვა, უნდა დაიცვა კანონის უზენაესობა. ხელ ინტერვიუში გავლენიანი სენატორი საქართველოსთვის ყველა მნიშვნელოვან საკითხზე საუბრობს. როგორც ცდილობს ხელისუფლება რუსული კანონის მიღებით ქვეყნისთვის ევროპული მომავლის დაკარგვას, ასრულებს თუ არა ოცნების გუნდი 12 რეკომენდაციას და სადგას საქართველო ამ დიდ გეოპოლიტიკურ ცვლილებებში. სენატორი ივანიშვილის პარტიას ყველა მიმართულებით აკრიტიკებს, თუმცა მართველმა გუნდმა ყველაზე მტკივნეულად, როგორც ჩანს, ივანიშვილის ოლიგარქად მოხსენიება მიიღო. სახელმწიფოს მიტაცება, სტიგმა. სახელმწიფოს მიტაცება, სტიგმა, ოლიგარქია, სტიგმა, პოლარიზაცია, სტიგმა, კლანი, სტიგმა. აი ესეთი სტიგმებით გაავსეს ჩვენი პოლიტიკური დისკუსია და ეხლა მნიშვნელობა არ აქვს, ვინ ამბობს, მე ვამბობ შინაარსს, ეს არის სტიგმა. არც პარლამენტის თავმჯდომარე და არც მართველი უმრავლესობა გავლენიან სენატორს არ შეხვედრია. მთავარის ინფორმაციით ოცნების გუნდის ლიდერები სენატორთან ვახშამზე არ მივიდნენ. ოპოზიცია კი სტრატეგიულ მოკავშირეებთან აუდიენციის შემდეგ ამბობს, რომ გავლენიანი სენატორები ძალიან კარგად არიან ინფორმირებული, ვინ მართავს ქვეყანას კულისებიდან. როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები საუბრობენ არაფორმალურ მართველობაზე, ასე ვთქვათ, ფორმალურ მართველთან, ეს ნიშნავს და ხაზგასმულია, რომ მათ აწუხებს საქართველოში არაფორმალური მართველობა და გარდა იმისა, მე დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ ქალოტონ შაჰინს, ანუ სენატორ შაჰინს, ესმის რამდენად მძიმეა რეგიონის უსაფრთხოებისთვის ბიძინა ივანიშვილის მართველობა. ეს აღარ არის დიპლომატიური ენა. მათ განცხადებებში უკვე ძალიან მკაფიოდ იკითხება, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი არის შეშფოთებულზე მეტი საქართველოში რუსეთის გავლენების ღია გამოაშკარავებით. ყველაზე მთავარი რის გამო სენატორები საქართველოში მოულოდნელად ჩამოვიდნენ შავი ზღვის უსაფრთხოების ახალი სტრატეგია. ამერიკის სენატში ჯინ შაჰინის მიერ უკვე ინიცირებულია ორპარტიული კანონპროექტი, რომელიც რეგიონის უსაფრთხოების გასაძლიერებლად ამერიკის, ნატოსა და შავი ზღვის ქვეყნების კოორდინირებულ მუშაობას ითვალისწინებს. როგორი იქნება ევროპისა და შავი ზღვის უსაფრთხოების ახალი არქიტექტურა უკრაინის გამარჯვების შემდეგ?
Amerika am sakitxze pikrs dgesve iqebs da analitikosebis azrit. Sakartvelos Amerikis akhal strategiashi tsamqvani roli unda khondes. Imisats rom davizuyot tavi 2008 qlis mzgavsi omebisgan rusuli agresiisgan pirdapir vtkot chventu sansitsotskhod mishnolovania visargeblod am istoriuli momentumit da gadavdgat shemkhvedri napijebi imisatvis rom sakartvelo gaxdes organuli natsili am shavizgus usaptkhvebis arkhitekturis is rom Amerikis mkhridan amis მზაობა არის და ის მთლიანობაში ამერიკას აღარ სურს დაუშვას რუსული დომინაცია შავ ზღვაზე. ამ პოლიტიკის ნაწილია ის, რომ საქართველოს არ უნდა იყოს რუსული გავლენის სივრცის ნაწილი. საქართველო უნდა იყოს ერთ-ერთი აქტორი ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენი უსაფრთხოებისთვის ეს არის მნიშვნელოვანი, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც გაიხსნა ეს შუა კორიდორის და თქვათ საუბარი არის რაღაც ანაკლი სპორტის თქვათ ასე თქვათ ამუშავებაზე და ეს ყველაფერი ერთმანეთთან მიბმული არის, თქვა როგორც ეკონომიკა, ასე უსაფრთხოება და საქართველოს ას უნიკალური შანსი, რომ რაღაც საკუთარი როლი და ადგილი დაიმკვიდროს ამ პროცესში. გავლენიანი სენატორების საქართველოში ვიზიტი იმის დადასტურებაა, რომ ამერიკელი პარტნიორები ქართველი ხალხის გვერდით დგანან. ამის მიუხედავად სენატორ შაჰინს მაინც მოუწია ხელისუფლების ანტიდასავლური კამპანიისთვის ეპასუხა და ეთქვა, რომ ჩვენი ქვეყნის ომში ჩართვა არავის უნდა. ეს ტყუილი ივანიშვილის პარტიამ ამერიკის დისკრედიტაციისთვის მოიგონა და რეალობა სულ სხვაა. ამერიკის შეერთებული შტატები ის ქვეყანაა, რომელიც უკვე 30 წელია საქართველოს გვერდით დგას.